სალამი ხალხო, მოგესალმებით ყველას. ეს არის ჩემი რიგით მეორე opening ვიდეო ჩემს YouTube გვერდზე. ეხლა ვიმყოფები ჩვენი მეგობრის შოთას აქაუნტზე. გვაქვს 9000 იუსი. ღამის 4 საათია და როგორც მოგეხსენებათ, გამოვიდა ახალი X-Suite. აი ეს X-Suite, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება, ძალიან მომწონს. UMP-ც ძალიან კარგია, ვიტყოდი რომ მართლა ძალიან ლამაზი არის, ძალიან უცხოა, ნუ მე მომწონს პირადად. და ყველაზე მთავარი, აი ყველაზე მთავარი, ვისაც ფარაონი არ ქონდა აქაუნტზე, თუნდაც ქალი ფარაონი, გილოცავთ, გეღირსათ, იმიტომ რომ თქვენ წინაშე არის ჩვენი ფარაონი. აი, რა ვიცი, ძალიან ბევრს გაუსწორდებოდა და ძალიან ბევრს გაუხარდებოდა, იმიტომ რომ ბევრმა ვერ შეძლო მაგ მომენტში ფარაონის დათრევა და გილოცავთ. ნუ, პრინციპში, ჩვენ რა გვინდა ეხლა? უმეტეს შემთხვევაში ვნახოთ რას დაგვიგდებს, როგორ დაგვიგდებს, რას, როგორ გავითარდება. და პირველი გახსნა დავიწყოთ ეგრევე, დავაი. ოპა, პირველივე გახსნაზე მითიკ ემოცია დავაგდე ხალხო. ცოტა რაღაც ასკიპით მქონია გაშვებული. პირველივე გახსნაზე ეგრევე. მშვენიერი. წავიდა. მოდი სკიპის გარეშეც ვცადოთ და გაისროლე რამე რა. იმედი მაქვს გაისვრის რამეს, იმედი მაქვს. ნუ ოკეი. ეხლა ეგრევეც ნუ მოვითხოვთ ყველაფერს ქალბატონო კრისტინა თუ შეიძლება. ჩამოვედით 7000 იუსზე და გავუშვათ ისევ. ოპა! რა ფარაონის ჩანთა დავაგდეთ. ხო არ ღადაობ. აი ესე არ ვიცოდი რომ ფარაონის ჩანთასაც აგდებდა. მეგონა რომ უბრალოდ ქოინები უნდა დაგეთრია და ქოინებით უნდა გეყიდა და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ჩემს აქაუნტზეც გვექნება ოფენინგი, რასაც ამ ვიდეოს შემდეგ დავდებ და აი მართლა ძალიან გამიხარდა საღოლ. ხო არ ღადაო, ხო აი კიდე რაღაცა მეგონა უცებ, ნუ გრენეიდი ეგ ყოველთვის როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, არაჩვეულებრივ, აი არაჩვეულებრივი დასაწყისი, არაჩვეულებრივი ოფენინგი. არაჩვეულებრივი დასაწყისია ჩემი აზრით. მადლობა ძალიან დიდი. მოდი, კიდევ ერთხელ სკიპის გარეშე გავუშვათ. უბრალოდ სკიპით გავუშვი ეხლა. კიდევ გრენეიდი. და ემოციები ოხრად მოდის და მოდის. ოკეი. წავიდა ისევ. ნუ პრინციპში ამდენი დაგვრჩა 6800 იუსი დაგვრჩა და გავაგრძელოთ რა თქმა უნდა ბოლომდე. ახალი X-suite გვინდა ბარემ. გვინდა ახალი X-suite. ახალი X-suite დაგვიგდე რა, ეგეც. ვაიმე! ვაიმე, ღმერთო ჩემო! ეს რა ხელი მაქვს? ანუ არ არსებობს ოფენინგი გავაკეთო და რამე ისეთი ვერ დავაგდო. ანუ არ ვაიმე. ანუ ისე მიხარია ეხა თითქოს აი ჩემ აქაუნტზე დავაგდეო. აი საღოლ, ბრავო, მართლა არ ველოდი რომ ესე უცებ წამოვიღებდი. აუ, ძალიან გასწორა ბიჭო, ხო არ ღადაობ? ვაიმე, წავიდა დავაი. კარგი ტემპია მომწონს. აბა რა, ყველაფერს ვაგდებ, ანუ ხალხო. ხო არ ღადაობ? ანუ არ ვიცი რა ვთქვა, სიტყვები არ მყოფნის. სკიპით მოდი, იყოს სკიპით ერთი. იასნა. მატერიალი, მშვენიერი. გადაგვიცვალა იქ რაღაცა. 5000 იუსამდე ჩამოვედით და საკმაოდ კარგად წამოვიღე ჩემი აზრით. დამიწერეთ კომენტარებში მაინც. ანუ ხო კარგი იყო, ეგრევე გახსნაზე რომ ამდენ რაღაცას ვაგდებ, ანუ ხო კარგია ხალხო. წავიდა. მიდი რა, ეხლაც გაისროლე რამე ისეთი ანუ გაგვაკვირვე. მიდი, მიდი. არაფერი ისეთი. კარგი, გავაგრძელოთ ბარემ. 4000 იუსს ჩამოვედით. ტაკ ტაკ ტაკ. ძალიან კაი ხასიათზე მომიყვანა ეხა ამ ღამის 4 საათზე. აი ძალიან კარგ ხასიათზე. ძალიან კარგი ხო არ ღადაობ, კარგად გადაგვიცვალა. 164 ქოინი გვაქვს. წავიდა, მიდი, მიდი, უნდა გაისროლო რაღაც, კიდე უნდა გაისროლო, კიდევ ერთხელ თუ გაისრო იქ ვაფშე მშვენიერი იქნება ჩემი აზრით, ვაფშე დაგვხატავს ჩემი აზრით.. ვაიმე? ვაიმე. ხო არ ღადაობ? ძალიან მიღარია, ეხა ცუდად ვარ. ვაიმე, ეს რა ოფენინგი მოვაწყე 9000 იუში. ხალხი ამას და დაახარჭავს 50 კას მიახლოებით და 9000 იუში ხალხო რა ოფენინგი მოვაწყე. 96 კოლექტორიც დაიდო ჩემს YouTube გვერდზე. მშვენიერია ბარა. აუ ძალიან მაგარია, ძალიან მიხარია. აი ძალიან გასწორებულში ვარ. წავიდა, მიდი. ჰოპ ჰოპ. ეს არაფერი დიდი, მაგრამ ცუდიც არ არის კოლექტორისთვის კარგია. წავიდა, მიდი. ბარემ, მივყვეთ ეხლა უცებ, ჰოპ, 2000 იუსამდე ჩამოვედი და კიდე გაგვახარე, აი. მიდი რა, მიდი რა, გვიჯგრე რა კიდევ, მიდი. არაფერი ხა შენ უღოროფო ესე მითხრა, გეყოსო ეხლა შენო. კარგი, ჩამოვედით. 1600 იუსი დაგვშა კიდევ. მიდი რა, კიდე რამე გაისროლეთ ჯიგრულად. ფარაონს არ აგდებს ესე თუ ქოინებად უნდა იყიდო, ვერ მივხვდი პროსტა. აა, საინტერესოა. 1600 იუსი ხალხო. და გავუშვათ ბარემ. წავიდა. მიდი. UMP დავაგდე კიდევ ერთხელ ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო. ეს ანუ რა იღბლიანი ადამიანი ვარ. ანუ არ მჯერა პროსტა ეს რა ხელებით ვხსნი რა. აუ, აი არ ვიცი. მიდი რა კიდე გამახარე რა, ემოციებით დამტვირთე. წავიდა, მიდი. ვაიმე, ღმერთო. არ მჯერა. კიდე გავაგდე. ცუდად არ გავხდე ეხა. ანუ პროსტა იღბლიანი ვარ, დამიწერეთ კომენტარებში, ვისაც ჩემი TikTok ოფენინგები გაქვთ ნანახი, რამდენჯერ მაქვს დაგდებული, აი ყველაფერი. პროსტა აი ხო ვარ იღბლიანი ადამიანი ამ გახსნებში. არ მჯერა პროსტა. ესეც ასე ხალხო. ესეც ჩვენი გარანტირებული 1000, უფრო სწორად გარანტირებული X-suite, რომელიც ავიღეთ და 1000 ქოინში გადაცვალა და ყველაზე მთავარი ჩვენ რას ვაკეთებთ ეხლა. ამ აქაუნტზე ფარაონი არ არის ხალხო, მოგეხსენებათ, არც ქალი ფარაონი არ არის და არც ეს ფარაონი არ არის და ყველაზე მთავარი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ეხლა, ვყიდულობთ, რა თქმა უნდა, ფარაონს. და აი ძალიან მაგარი ოფენინგი გამოვიდა ჩემი აზრით. ნუ აქ 200 ქოინი დაგვრჩა, მაგრამ სავარაუდოდ ამას თვითონ შოთა მიხედავს. ეხლა კიდე გადავიდათ ჰეროში, რა ხდება? ნუ ფარაონი გვაქვს, რაც მთავარია. ნუ აქ როგორც მახსოვს და როგორც ვიცი, გვაქვს მატერიალები X-ის. გადავიდეთ ახლა უცებ. ნუ ხო, ყველაფერი არის გარდა ქალი ფარაონისა და ყვავისა, უკვე დარჩენილი აქამდე არ იყო ეს, მაგრამ სადო არის უკვე და ბრძანდება ჩვენ აქაუნტზე უკვე ფარაონი. ნუ შესაბამისად გასაძლიერებლები უმეტეს დიდი მატერიალები ყველაფერი არის, მაგრამ ამ ყველაფერს დანარჩენ შოთა მიხედავს. ჯამში ჩემი აზრით ძალიან ძალიან კარგი ოფენინგი გამოგვივიდა, იღბლიანი ოფენინგი გამოგვივიდა. ნუ 9000 იუში, ანუ არაჩვეულებრივი იყო უბრალოდ ჩემი აზრით. იმედი მაქვს მოგეწონათ ხალხო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი გვერდი, ხოლო შემდეგ ოფენინგს ძალიან მალე იხილავთ. მადლობა ყველას.